მეგობარი, ახლობელი, აი ეს მორიდების გრძნობა, სირცხვილის გრძნობა, როგორ გადალახეთ? კი, მე რადგან მოვედი ამ თემაზე სასაუბროთ, მე არავისთან სირცხვილი არ მაქვს. არანაირი, მე ერთადერთი სირცხვილი იმის მაქვს, რომ მე ამ საქმეზე ვარ, თორემ მე სხვა სირცხვილი არ გამოჩნია, რა რწმენიათ? აი სადღაც საკი. აი ხო რო გამოჩდეს ადამიანი, რომელიც შემოგთავაზებს ცოლობას, გათხოვდებით და ჩვეულებრივი ოჯახი გექნებათ? მე მყავდა მეგობარი, გია. ძალიან კაი ადამიანი იყო, ავტორიტეტი იყო. ანუ კანონიერი ქურდი. კანონიერი ქურდი. კი. რომელმაც აი ამ სფეროს საერთოდ მომწყვიტა. იცი როგორ მომწყვიტა, რომ აი სურვილიც არ მქონდა, რომ მე სადღაც გამეხედა გვერდზე. მაგრამ ბედნიერება მუდმივი არ არის სადღაც და რა მოხდა მერე? გამიღუპა. ცოცხალი არ არის წესდები და დღემდე მიუტირი მე იმ რაღაც დაკარგულ, თუნდაც ბედნიერ დღეს, ვისთანაც ერთად მის ბედნიერ დღე, მაგავიგდეს გა? არა. არა, მყავს, იმიტომ რომ რო დაიღუპა, ნერვების წერა მომშორდა. ფიზიკურად მშვენიერი ქალბატონი ხარ. აი დაუშვათ წახვედი, სადღაც ითხოვე სამსახური. აი არ გიცდია ესეთი რამე? მე პერიოდები მქონდა, გია. მე გეუნები კიდევ ერთხელ რომ მე პერიოდები მქონდა, მე კაი სამსახურებიც მქონდა. ვიწყებდი, მე მოვწყობდი სფეროს საერთოდ ვანერობდი თავს და ვიწყებდი სამსახურს. ტოვებდი, იწყებდი მუშაობას, მე ისევ გადადიხარ ცეკს მუშაკად. უფრო ხوار გიადვილდებათ. არა, არანაირად არ მყოფნის, ანუ მიხვდი ის თანხა, რაც მე მჭირდება. აი რამდენია რა შემოსავალი როგორ აგავ? აი ერთი მომსახურება რა ღირს? გააჩნია. გააჩნია რა? რა სითხოვს კლიენტი? ყოფილა რომ გევაჭრებიან, რომ დამიკელი. და უკლებ ხოლმე? რა სახის კლიენტები გყავს? ვინ არიან ეს კლიენტები? იცი ახლა რა ზემეცინება და კიდევ ერთხელ გავისმინო. პოლიციის უფროსებსაც ჰქონიათ ჩემთან ურთიერთობა, თანხის გადახდით. თანხას გიხდიდნენ? კი, და სხვებთან იძახდნენ, რომ აუ რასამ. მე თანხა არ გადამიხდია. აი თვეში დაახლოებით რამდენს შოულობთ? 3000-მდე 4000. 3000-მდე დრას მუშაობთ ამდენს? უი, საერთოდ გავოცდი. მინიმუმ 200-300 ლარი დღეში. არიან მაზუხისტებიც. მაზუხისტებიც? კი, ანუ არიან, როგორც ეს ცოლზე ელაპარაკო უნდა. და მათრახით ცე. მათრახი? თქვენ გიცემიათ კაცი მათრახით? ხუსლები და მათრახი. ხუსლებით? ეს შედის მომსახურებაში. ხო, ეს შედის. როგორ წვეტიანი ხუსლებით ურტყა? აი ეს მიხდია და ესე ჩამერტყია. ეხლა როგორ გამომედი და მოწონთ ეს ყველაფერი? კი. თან ჯავრებსაც იყრიეთ ყობა. რა თქმა უნდა, ყველა მეზიზღება. და რა მაინტერესებს? ეს მათ უნდათ რომ ურტყა? ხო, ეს თვითონ იზოლებულს ხდება. გეტყვი, ანუ ესე მინდა რა დაუშვა. დომინაცია ქვია მას. რა ქვია? დომინატორი. დომინატორი. თორცა ქალი ქალის ქვეშ არის ზეწოლის ქვეშ არის მომაკაცი. თქვენ ახარ დომინატორი თუ ის? ანუ მევცემ. ა, თქვენ ცემთ. კარგად ცემთ ხოლმე? კი, მათრახით და შვილკებითაც. გააქვთ რამე იარაღები? კი. გააქვთ. რა მაინტერესებს იცი ქეთი? ნახე, გამარჯობათ, თქვენი მომსახურე რაღაცა. წამოიღეთ მათრახი, დანა, ჩაკუჩი და რაღაცა, ხერხი. შპილკები სარეცხის. სარეცხის შპილკები. კიტრი. რა? ჩემო გაგიკვედეს კიტრი. კიტრი რა? ანუ ითხოვს რომ მე მასთან კიტრი? ხო. ხო, გემი, იმდენი საზღრები არიან, გია. აი იმდენად საზღრები არიან, პოსტო ვერ აქვს, იმას ვერ აღიარებ. პიშპილკებს ად უკეთებ? ა? კაცი რო იმას იტყვისო, ჩემ ძმაკაცთან სექსი აქვს, ჩემ ცოლს და მე ის მომწონს? აი ხა იმას აღარ. იქნება იგონებენ. ნუ აი ეს არის, მაგას ვიძახი, დომინაციას ამიტომ. ეს მომწონს. ანუ გელ გთხოვენ ლაპარაკს? ელაპარაკები კიდე? თვითონაც მელაპარაკები. მარტო მე რო ელაპარაკები. რა ტექსტია ეს ლაპარაკი? ანუ უნდა თუ შეურაცხყოფა მივაყენო, გვაგინო. თანამდებობის პირები არიან. და იცი ესე ჩვეულებრივად ჩართავ ტელევიზორს. უყურე დავასახელებ ვერ არის. არა, არ თქვა რო თქვა მეცა არ მაინტერესებს. პირველი შემთხვევა რო დამჩაგრა რესპონდენტმა რო არ მაინტერესებს. რო გაგიცი ხო? არა, მეცინება და ეხლა არა, რა მაინტერესებს? როლში ხარ ამ დროს? კი, ძალიან მაგათ.
ადაი ძაღლის აშენი კი წამოიღედა კისერზე მომე ძაღლის ზული მათმა შენო პროსტა. ეხლა ალბათ თქვენი კლიენტები შედან და უყურებენ ტელევიზორს და არც იმჩნევენ. აბსოლუტურად ურტყი და უმთხი. ეს არანაირი პრობლემა არ არის აბსოლუტურად დამიჯერე. ეს სათხდება ხოლმე მათთან სახლში თუ თქვენთან. ბინაზე და სასტუმროში. და სასტუმროდან რო ღრიალი გადის და ცემის ხმა არ მოდიან არ ამბობ. არა. ეთყობა იქაც იციან. ეთყობა იციან აბსოლუტურად არ ხდება. ღრიალებს ქეთი მოვიდა. არა, თუ ეხა კივილი მე არავ წეხი, იქ არავინ არ შემოვა და ხო, მაგრამ ნუ იციან რო ქეთია და იქ მიდის კაცის ღრიალი. კონკურენცია. ერთმანეთს კლიენტებს აძლევთ ხოლმე? რა პრობლემა არა. მაგრამ თუ იმას შემოწოხარის მაგან არ წავა. ამ თამაში რო ვინმე შეუყარდე, გააკ შემორჩენილი აი ეს სიყვარული თუ აი ძალიან განადგურებული ხარ. შეყვარებული ხარ? შეყვარებული ხარ და სექს მუშაკად მუშაო? კი. ფსიქოლოგიური პრობლემები არა გაქვს, რომ აი ამდენს მუშაობ ეს? დეპრესიები მაგია და ამ დეპრესიებში ხატავ. გამოძახების დროს ხო თუ ყოფილა შემთხვევა, რომ ქალმა გამოგიძახა? არა. ეგეც რაღაცა არ ყოფილა, მაგრამ ყოფილა, როცა კაც დაურეკია, რომ ქალს ქალთან ურთიერთობა უნდა და ამაზე მე უარი მითქვია ყველანაირად. აა ამ შეთავაზებას არ იღებ. არანაირს. ან ჯგუფური სექსი? არა. ხიშნიცა, აჯინაჩკი. მე მგონია, რომ გინდა ამ სიტუაციიდან გამოსვლა. კი. და თუ ადამიანს უნდა რომ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან, ის აუცილებლად გამოვა. აი ძალიან ბევრი ქართველი წავიდა უცხოეთში და თავისი პატიოსანი შრომით შრომობს, წვალობს. აქაც შეიძლება რაღაცა გამოიძებნოს. ვალი გაქვს, მაგრამ არანაირი ვალი არ მაქვს. არა გაქვს ვალი და აი ძირითადად რაში გჭირდება ფული? ჩემთვის, ჩემი შვილებისთვის და ჩემი საქმისთვის. მაგრამ იცი რა, აი როცა შვილები გაიგებენ ამას, რომ აი დედა იყო სექს მუშაკი. მე გეტყვინე შენ ერთ რაღაცას და რავი, როგორც გინდა, რავი, შეიძლება გამამტყუნო, შეიძლება გამომართლო, მაგრამ მე შვილიც არ მინდა ესეთი ვიც მე ვერ გამიგებს. ანუ ცოტა რთულია ყველაფრის გაგება, ხო შეიძლება ეს გადაცემა ნახო ბავშვებმა. მიატოვებ? მივატოვებ. უნდა გაგიგონ. უნდა გამიგონ. თუ არ დამიმოტოვებ. დედა ყავს? კი, მე აყვანილი ვარ. 24 წლამდე არ ვიცოდი რომ მეაყვანილი ვიყავ. მაშინ დედა რო დედა რო გარდამეცვალა. იცოდა სექს მუშაკი რო იყავი? არა, მაშინ არ მუშაობდი. არიყავი? მაშინ არ მუშაობდი. კიდე კარგი, დედა არ მოესწრო. არ მუშაობდი მაშინ. მე ერთი ვიცი, მე მის გამზარდა, მე ჩამიყვანა ის დედა ჩემი დარჩება. ერთადერთი არ დამიჯერა რაში, რომ მე მინდოდა თეატრი, სამსახიობო. ცოტა ისეთი სფერო მინდოდა, სადაც სცენასთან ახლოს ვიქნებდი. არ მეშინია, მე ცეკვავდი ვერნისაჟის სტრიპტის ბარში თუ გახსოვს. ვიყავი სამოსული კონკურსზე მის თბილისზე, მიმიღია მონაწილეობა, მაყურებელთა სიმპათია მაგაღებული, თიკამ რომ მოიგო ფაცაციან პირველი ადგილი იყო მას თბილისზე, მეორე მასში მაყურებელთა სიმპათია. მის საქართველოზე გამოდიოდი. აი ეს გოგოები ახლა არ გხვდებიან? არა, იცი, ბევრი არა, ბევრი არ დავიკარგეთ ჩვენ. ქეთი თუ გინდა ნუ მეტყვი. შენ ხარ ძალიან გავლენიანი ცნობილი ადამიანის ნათესავი. კი. არასოდეს არ მიგიმართავს დასახმარებლად? არასდროს. რატომ? გია მე ვისაც არ ვაინტერესებს, მე მასთან ვერ მივალ. მოდი ერთხელ მაინც რომელიმის უკითხია ჩემთვის ნათესავებიდან, რამე ხომ არ გიჭირს? თვითონ არ გამოუთქვია სურვილი რომ მოდი დაგეხმარები? არანაირად. რატომ? არ ვიცი. იქნებ გესინჯა, მისულიყავი და მე რომ მივედი და მაკითხე რა მამიდა ჩემს რომ მეთქია ეს, ანუ არც მე მითქვია რომ მე მინდა რომ დავიწყო მუშაობა, რაღაც სამსახური მინდა, რაღაცა თვითონ მითხრა, არც იფიქრო რომ თო რა მომდრო, მე მითხრა უარი ქალსო რომელიც 24 საათი იგზივარო. რატომ არ არის კეთილი თუ უფთხის? ის არის კეთილი, არ არის ძალიან კაი ადამიანია. ანუ იცი რაცა მაქვს საუბარი კარგად, ხო? ნუ სახელდაგვარს არ დავასახელებ, თორემ მე ჩემ გვარს არ ვახმოვანებ აქ არანაირად. მე რო თქვა თქვენი გვარი? არა. არა. არა, აი მე გთხოვ, ნუ არ არის საჭირო. არა, რახან თქო არ ვიცი. ხო.
აი ახლა რო გნახავს, იქნებ დაგირეკოს და მოგძებნოს და გითხრას, რომ აი დაანებო ყველაფერს თავი და მოდი და აი დაიწყე მუშაობა. მით უმეტე შეუძლია. ბატონო ჩემო, არ ვიცი რომელ კამერას მიმართო რომ დაეხმარე თქვენს ნათესავს რა მოხდება. ნათესავი არა, ბიძაშვილი. ბიძაშვილს. აი არავის არ უნდა დამეჯერე ამ საქმეზე. მეძავად ქალი არ იბადება. ტირით ხოლმე? არა, მაგრამ გულში ძალიან ბევრამის ვკლავ. არავის არ ვაწუხებ, ჩემთვის ვარ. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ქეთი, გვარს შეგნებულად არ ვასახელებ, იმიტომ რომ მთხოვე. და მე მინდა წარმატება გისურვო და მე მინდა შენ ის რაც ჩანაფიქრი გაქვს მომავალში ყველაფერი გამოგივიდეს. დიდი მადლობა.